I'm very honored to be here today. Ამ წვნას საგანგებო მნიშვნელობა აქვს. ეს აძლიერებს ჩვენს პასუხისმგებლობას და მოვალეობას, ამით ბორკავს აგრესიას. Титеоли თქვენგანი ამას გააკეთებს. აღნიშნული წრფნები მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შევაჩეროთ მტრები და ჩვენი სულისკვეთება გავაძლიეროთ. თქვენი მოქალაქეები, ჯარისკაცები ნამდვილად გააძლიერებენ თავის მოქნილობას, უნარს. საქართველოს ეს ოპერატიული ძალები, ეროვნული გვარდია, სამხედრო შენაერთები კიდევ უფრო გააძლიერებს, კავშირებს ქვეყნის შიგნით სხვადასხვა დაწესებულებებს, სხვადასხვა გაერთიანებებს შორის. ჩვენ ამ კავშირში უფრო ძლიერები ვართ და მიღწეულ წარმატებას უფრო გავაძლიერებთ. ჩემთვის დიდი პატივია ვიყო აქ და სამხედრო სწავლების წარმატებული დასასრული აღნიშნო. აღსანიშნავია თქვენი არნახულად კარგი შთამბეჭდავი მონაწილეობა. დიდებულია 15 მისიის მონაწილეობა, რომელიც დასრულდა. გაიზიარეთ პარტნიორობა როგორც პარტნიორებმა და მონაწილე წევრმა ქვეყნებმა. ეს ძალზე მნიშვნელოვანი ამოცანა და წვრთნებია, როცა ნამდვილი პარტნიორები და ნამდვილი მეგობრები წინა პლანზე გამოდიან. დღეს დავასრულეთ მრავალეროვნული სწავლება Aegean Spirit 2021. აღნიშნული სწავლება გახდა საიუბილეო და უპრეცედენტო დიდი რაოდენობის სამხედრო მოსამსახურეები მონაწილეობდნენ, როგორც საქართველოს, ასევე პარტნიორი ქვეყნების. ჯამში 15 ქვეყნის წარმომადგენლები. აღნიშნული სწავლება გამოირჩეოდა ასევე იმით, რომ იყო 4 ლოკაციაზე და იყო სხვადასხვა სპეციფიკური სწავლებები. გახდა აერომობილიკური სპეცდანიშნულების სახმელეთო და საზღვაო კომპონენტი ჩართული.